ესე იგი ჩვენი მესენჯერი აფეთქდა და იძულებული ვიყავი რომ წინა საანონსო პოსტები ამეღო, წამეშალა, გამეუქმებინა, არ გაგიკვირდეთ თუ ვერ იპოვეთ ის ვიდეოები. Რა თქმა უნდა, საუბრობ ახალ მარათონზე სამყაროს განნიშნები, რომელიც დაიწყება 10 იანვარს. Და ისეთი მოთხოვნადი და ისეთი დიდი ტალღა წამოვიდა შეტყობინებების, რომ გამკლავებოდით, ავიღეთ ანონსი, დავასრულეთ აი ახლა ყველას ვუპასუხეთ, თუ კი მაინც ხდება ხოლმე ისე, რომ უამრავ შეტყობინებებში ჩაიკარგება თქვენი შეტყობინება, აუცილებლად მოგწერეთ ახლა, ხო? ესე იგი, უყურეთ სამყაროსგან ნიშნები, ანუ როდესაც ადამიანმა გააკეთა არჩევანი, ადგას რაღაც გზას და თუ სწორ გზას ადგას, რას აკეთებს სამყარო? რა გნებავთ ცხოვრება დავარქვათ, გნებავთ ღმერთი, გნებავთ ჩვენივე ქვეცნობიერი, ხომ? ანუ მოგვდის ნიშნები, მაშინაც როცა სწორ გზაზე ვართ, მაშინაც როდესაც არასწორ გზაზე ვართ და არასწორი არჩევანი გვაქვს გაკეთებული. Უცებ ახლა ზღაპარი გამახსენდა გზაგასაყარზე, რომ დგას ხოლმე გმირი და იქით წახვალა, ეს იქნება, აქეთ წახვალა, ეს იქნება და აი ეს უკვე რომ იცოდეთ. Ხო და მიხვდეთ, რომ პირველ ნაბიჯებს რო აკეთებთ, რომ აკეთ რომ წავალ რა იქნება. ერთი სიტყვით, ესე იგი, 10 იანვარს იწყება, იქნება 10 ვიდეო და 10 ნიშანს მიიღებთ, რომელსაც შემდგომ ცხელი ცხოვრების განმავლობაში გამოიყენებთ და ეს მოხდება დახურულ ჯგუფში, ამ დახურულ ჯგუფში თქვენც მუდმივად დარჩებით, Facebook-ის დახურულ ჯგუფზეა საუბარი და ვიდეოებიც მუდმივად დარჩება, ანუ არ წაიშლება და არაფერი. ესე იგი, შეგიძლიათ შეიძინოთ 3 ლარად 50 ლარის ნაცვლად, მაგრამ ერთი პატარა პირობა არის გასაკეთებელი. Რა არის ეს პირობა? ან გააზიარეთ თქვენს კედელზე ეს პოსტი, ხომ, როგორც ჩვეულებრივ ნებისმიერ პოსტს აზიარებთ ხოლმე, ან თქვენს მეგობრებს გაუზიარეთ, თქვათ თუ კედელზე არ გნებავთ, თქვენს მეგობრებს პირად შეტყობინებაში გაუზიარეთ, აი ეს პოსტი ჩაუგდეთ ჩვეულებრივად. Და შემდეგ სკრინები ჩაგვიყარეთ აკადემიის მესენჯერში, გამოაგზავნეთ სკრინები, რომ მართლაც გააზიარეთ, გამოაგზავნეთ გადახდის ქვითარი, ესე იგი რეკვიზიტები ტექსტში მაღლა არის მოცემული, ნახეთ, ხო? Და მორჩა აი ეს ორი პირობა გადახდა და გაზიარება. Მაგრამ უყურეთ კიდე უფრო მაგარი შემოთავაზება. Მაქვს იმიტომ რომ რეალურად ასეთი მარათონი მაქვს დაგეგმილი არა მხოლოდ ერთი, არამედ 12. ყოველ თვეს 10 რიცხვში გვექნება 10 დღიანი მარათონი სხვადასხვა თემებზე. Ეხლა ამ 12 თემის ჩამოთვლას არ დავიწყებ, ზემოთ შეგიძლიათ ტექსტში იხილოთ, ხომ, რა თემებია, ძალიან საინტერესო, ძალიან აქტუალური, ტრენდული თემები არის ყველა და აქაც, აი ჯერჯერობით მხოლოდ 24 საათის განმავლობაში იქნება საშუალება, რომ ესე იგი, რამდენი გამოდის 12-ჯერ 50, 600 ლარის ნაცვლად, ეს 12-ვე მარათონი შეიძინოთ სულ რაღაც 36 ლარად, ანუ ყოველ მათგანს 3 ლარად იძენთ. Რეკვიზიტები იგივეა, პირობები იგივეა, გაზიარება შესაბამისად, თუ კი დაინტერესდით, მოგეწონათ, სცადეთ, მოსინჯეთ, იმიტომ რომ ბევრი ადამიანი იქნება, ვინც ახალი შემოგვიერთდება, ვიცი და რაღაცას ახლა 600 ლარადან გნებავს 50 ლარად იყიდო, ცოტა ჭეჭმანობ ადამიანი, მაგრამ 3 ლარი იმისათვის, რომ რაღაც სცადო, რამდენად კარგი ინფორმაციას გვაწოდებს ინგა, რამდენად გვაწოდებს, კარგად გვაწოდებს, მოგწონს მისი გადმოცემის მანერა, არ მოგწონს, ნუ ყველაფერს მოსინჯავთ ამას და იმ ინფორმაციას, ტექნიკებს, პრაქტიკებსაც, რასაც შემოგთავაზებთ აი ამ მარათონების ფარგლებში. ასე რომ ველოდები გადახდის ქვითრებს და სკრინებს გაზიარების და ველოდები 10 იანვარს, მე კი გავიქეცი რომ ჩავწერო ეს მარათონი. დროებით.